მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე მინდა წარმოგიდგინო 2020 წელს გამოშვებული ერთ-ერთი ყველაზე მსუყე ევროგეიმი, რომელსაც თემატიკაც აქვს და შესაბამისად უნდა წაიჰიბრიდებს. ეს გახლავთ მარაკაიბო. მისი დიზაინერი გახლავთ ძალიან ცნობილი ალექსანდერ ფიცერი და გამომცემლობა GameZap-ი. ამ თამაშის თამაში შეულია 1-დან 4 მოთამაშეს, ანუ სოლო მოდიც აქვს, 12 პლუსი აქვს ასაკი. და ნუ გვეუბნება რომ მოთამაშეზე 9 საათი უნდა გათვალოთ თამაშის ხანგრძლივობაო. პრინციპში ასეც არის. ცოტა მეცაც კი უნდა ხოლმე. ეს არის თამაში, რომელსაც თქვენ გადაყავთ მე-17 საუკუნის კარიბის ზღვაში მიმდინარე ბატალიებში, სადაც მონაწილეობდა ევროპის 3 ქვეყანა, ყოველთვის ამ თამაში ასე არის, საფრანგეთი, ესპანეთი და ინგლისი. და აქ თქვენ წარმოადგენთ თავგადასავლის მაძიებელ მეზღვაურებსა თუ სხვა დაინტერესებულ პირებს, რომელსაც უნდათ რომ ამ ქვეყნების ჭიდილში რაღაც თავიანთი ვთქვათ ლუკმაც დაითრიონ, გააგრძელონ თავიანთი კონტაქტები, დაამყარონ ყველასთან კარგი ურთიერთობა ასე ვთქვათ, გამოძებნონ ბრძოლების და კონფლიქტების დროს საუკეთესო ვარიანტი და იმათ დაუჭირონ ხარი და მოკლედ ძალიან ბევრი რაღაც შეგიძლიათ გააკეთოთ ამ თამაშის განმავლობაში, სხვა სტრატეგია შეგიძლიათ აირჩიოთ გამარჯვებისაკენ და მოკლედ თქვენზე იქნება დამოკიდებული ყველაფერი რას როგორ წავა ამ თამაში. მარაკაიბოს მოყვება ძალიან კარგი კომპონენტები. გვაქვს მოთამაშეების ბორდები, რომლებიც წარმოადგენს თქვენ გემებს. გვაქვს ბარათები სხვადასხვა ტიპის, ეს არის სტანდარტული ბარათები, ყავისფერი ბაწვის შემოსაზღვრულობით გამოირჩევა ჩვეულებრივი სტანდარტული ბარათები, A-deck-ის ბარათები, რომელსაც ჩვენ ვირიგებთ აწყეში. შემდეგ აქ გვაქვს B-deck-ის ბარათები, რომლებიდანაც 40 უნდა გადავარჩიოთ და შემდეგ ჩავჩეხოთ თავარდასტაში და გვაქვს კიდე, ასე ვთქვათ, კამპანიის ბარათები, რომლებიც კონკრეტული სიუჟეტიდან გამომდინარე შეიძლება დავუმატოთ თამაშს. გვაქვს პატარა გვალი ხის ფიგურები, რომლებიც მოკლედ აი ჩვენს გემზე არსებული გაძლიერებებისთვის არის დადებული და შეგვიძლია მოვაშოროთ თამაშის განმავლობაში და გავაძლიეროთ ჩვენი გემი. გვაქვს ესეთი სინერგიის ტოკენები, რომლებიც ჩვენ გვეხმარება თამაშის განმავლობაში იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ავაწყოთ ჩვენი ძრავი, ანუ engine builder-ის მომენტიც არის ამ თამაში თავისთავად. გვაქვს პატარა კაცუნები, გვაქვს ფული, რომელსაც დაბლუნს ქვია, გვაქვს player reference-ი, ძალიან კარგად წარმოდგენილი. და რა თქმა უნდა, გვაქვს კიდე რაღაც პატარა-პატარა ნაწილები, ეს ქალაქები, რომლებიც ჭირდება იმისთვის, რომ შევიაროთ ხოლმე ამა თუ იმ პორტში. გვაქვს legacy tile-ები, გვაქვს thoris tile-ები, გვაქვს კარიერის ბარათები, რომლებიც გადაწყვეტს ჩვენს მიმართულებას თამაშისას. გვაქვს prestige-ის ბარათები, სადაც ჩვენ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, თამაშის ბოლოსკენ უფრო გავგზავნოთ ჩვენი ხალხი და ასე ვთქვათ, დამატებით ქულები დავიწეროთ. და კიდე გვაქვს ქვესტების განსაზღვრელი კარტები, რომლებიც, ნუ, რომლებითაც განსაზღვრავთ საჩემოა ქვესტები თამაშის განმავლობაში. ბორდი, რა თქმა უნდა, ძალიან ფერადი და მრავალფეროვანი. ბორდი იყოფა რამდენიმე ნაწილად, ნუ ერთი, რა თქმა უნდა, ქულების ტრეკერი, რომელიც ესე ლამაზად გამოიყურება, ქულების ტრეკერი თუ თქვენ გასდებით 200 ქულას, გაქვთ ესეთი ნიშნები, რომელიც შეიძლება გადაატრიალოთ 200-ზე და ნუ ჩათვლით 200 გასდით. გვაქვს საბძოლო ფაილების ნაწილი, რომლებიცაც ჩვენ ვიყენებთ ბძოლაში, ბძოლის პერიოდში. გვაქვს 3 ქვეყნის განსაზღვრელი ტრეკერი, რომელთაც ჩვენ განსაზღვრავთ რომელი ქალაქები და სოფლები არის დაპყრობილი ამა თუ იმ ქვეყნის მიერ და მათი გავლენა რამხელა არის. კარიბის ყურეში გვაქვს თამაშის მიმდინარეობისას ქვესტის ბარათების ადგილები ადგილი და შემდეგ თვითონ ქვესტების თაილები. და გვაქვს ასევე ყოველ რაუნდის ბოლოს რამდენი გვაქვს შემოსავალი იმის ტრეკერი და რამდენ ქულას ვიღებთ ყოველ რაუნდის ბოლოს იმის ტრეკერი. ეს არის თავიდან ბოლომდე მოკლედ ბორდი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, თავი სათამაშო სივრცე გვაქვს აი კარიბის ზღვის ესეთი მანიშნებლები, სადაც ჩვენ გადავდივართ ერთი ლოკაციიდან მეორეში ისრას მიყვებით და გვაქვს ასევე ექსპედიციის ნაწილი ჩვენი თამაშისა, სადაც ჩვენ შეგვიძლია გავუშვათ ჩვენი ყლევარები და რაღაც ახალ ახალი რაღაცები აღმოაჩინონ მათ ამ გაუვალ ჯუნგლებში თუ ადგილობრივებთან ურთიერთობისას და მოკლედ სხვადასხვა მიმართულება გვაქვს შეგვიძლია აირჩიოთ როგორც თქვით თამაშის მოსაგება. ჩვენ შეგვიძლია ვიბრძოლოთ ხოლმე და ანუ ასე ვთქვათ ჩვენი კონტაქტები გამოვიყენოთ იმაში, რომ სამი ნაციიდან რომ რომელს უფრო მეტი გავლენა ექნება თამაშის ამ მომენტში, ეგ გადავწყვიტოთ.
გვაქვს იმის შესაძლებლობა ჩვენი გემები გამოვითაროთ ამით აღგოთქულები, გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ ექსპედიციაზე გავუშვათ ჩვენი პლანები და ამით აღგოთქულები, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ თამაში. თამაშის მოსაწყობად საჭიროა რომ თქვენი ბორდი აი ესე გამოიყურებოდეს, 2-2 ხის გვალი ტოკენი და დადოთ ყველა ესეთ ლოკაციაზე, სადაც გვალი ყვითელი ნიშნულია, ეს ნიშნავს რომ ეს ძალები ჯერ კიდე ანუ არ არის გახსნილი თქვენს გემზე, მაგრამ შეგიძლია დააპგრეიდოთ და გახსნათ. ამისთვის ასე უნდა მოვაწყოთ. ყველა მოთამაშე იღებს თავის ფერის ორ კაცუნას. საბრძოლო ძალას გადაიყვანს ერთზე, აი ეს მანიშნებელი არის საბრძოლო ძალის მანიშნებელი. და პირველი მოთამაშე აიღებს 8 ფულს, მეორე 9-ს, მესამე 10-ს და მეოთხე 11 ფულს. შემდეგ გემებს გავათავსებთ ჰავანაში და დავალაგებთ აი ესე მოვაწყობთ აი კუბიკებს დავალაგებთ აქ. ეს კუბიკები როგორც ვთქვით, შემდეგ შედის სხვა ლოკაციებზე ბორდზე და მოგეთ შესაბამის ქვეყნის გავლენას აღნიშნავს კარიბის ზღვაში. ასევე გამათავსებთ აი ამ საბრძოლო თაილებს, ასევე საწის ნიშნულზე ანუ 8-ზე გამათავსებთ ყოველი რაუნდის შემოსავლის ნიშნულს და 0-ზე გამათავსებთ ქულების შემოსავლის ნიშნულს ყოველ რაუნდში. ნუ ეს ქვეს თაილებია, ჩავალაგებთ აქ 2 დასტაც, თუ არ თამაშობთ 2 მოუდით ასე თქვათ და აი აქ შევყავს მე უკვე ქვესთის ბარათი, რომელიც ჩვენ უნდა ავირჩიოთ თამაშის წინ. ეხა როგორ ხდება ეს ყველაფერი? ჯერ როგორ თქვით, უნდა ავირჩიოთ რომელი სიუჟეტი ვთამაშობთ. თამაშობთ ნორმალური სიუჟეტი, ასე ვთქვათ, უბრალოდ მარტივი სიუჟეტი, თუ თამაშობთ რთული ლეგასი ფაილები შემოყვანით, თუ თამაშობთ საერთოდ კამპანიას. ამისთვის ვიღებთ აი ამ სამ ბარათს. ეს არის სტანდარტული მოუდი, ასე ვთქვათ, ანუ მარტივი, საშუალო და რთული. მარტივი შემთხვევაში ლეგასი ფაილები არ შემოდის და უბრალოდ განთავსდება ქვესტები შესაბამის ოდენობით მოთამაშეებისთვის შესაბამის ლოკაციებზე, ანუ სათავისას მე-15 ლოკაციას განთავსებთ ერთ-ერთ ზევიდან დადებულ ქვესტს, მე-18-ზე 3 შემთხვევაში და მე-19-ზე 4 შემთხვევაში და შემდეგ ყოველ რაუნდში შევიყვანთ ხოლმე ახალ ქვესტებს შესაბამის ლოკაციებზე. რაც შეეხება 76 და 77-ს, აქ უკვე ლეგასი ფაილები შემოდის. ლეგასი ფაილები არის აი ეს ფაილები, რომლებიც ასე ვთქვათ, ემატება ბორდს და უფრო მეტი ქალაქია, უფრო მეტი სოფელია, უფრო მეტი ექშენის შესაძლებლობა გაქვს და მოკლედ ამითი, ანუ ლეგასი ფაილების შემოყვანით ხდება ის, რომ უფრო მრავალფეროვანი ხდება ბორდი. ეს რომელიც თქვენს კიდათ იმას აირჩევთ, ნუ დაუშვეთ ახლა ამ თამაშის მოწყობისთვის ავიღოთ პირველი მარტივი, რა თქმა უნდა, აი ეს. ესაა ეს გეუბნება, რომ გეიმ სეტაპისთვის ქვესტი შევიყვანოთ მე-15 ტერიტორიაზეო, მაგრამ მანამდე ქვესტები უნდა შევიყვანოთ ჩვენს საკვლევ ტრეკზე, ამიტომ ზევიდან ვიღებთ ქვესტებს და შევყავს შესაბამის ტერიტორიაზე. შემდეგ მე-15 ლოკაციაზე შევყავს კიდე ერთი ქვესტი, აი აქ. და ახან ორი თამაშობთ, მეტი ასე აღარ შევყავს ქვესტი. აი ამას ახლა დავდებთ აქ და ეს ბარათები უკვე აღარ ჭირდება. შემდეგი რაც უნდა ავირჩიოთ, უნდა ნახოთ რამდენი მოთამაშე ვარ, თუ ორი ვართ, ვიღებთ ქალაქების ფაილებს და გვერდზე გადავდებთ ისეთ ფაილებს, რომელიც საწერია მხოლოდ 4 მოთამაშისთვის და მხოლოდ 3-4 მოთამაშისთვის, ესენი აღარ ჭირდება. აუცილებლად უნდა შემოვიდეს თამაში მარაკაიბოს 1 ან 2 მოთამაშის ვერსიისთვის ეს ფაილი, იმიტომ რომ ეს ფაილი განსაზღვრულია 3-4 მოთამაშისთვის, ხოლო ეს ფაილი ანაცვლებს ამას. და ამის შემდეგ უკვე შეხავთ დანარჩენ ფაილებს, სადაც ვიწერია 1-დან 3-მდე, 1-დან 2-მდე და ასე შემდეგ, 1-დან 4-მდე და ასე შემდეგ, ამგვარ ავჩეხავთ. ამათი აჩეხიდან შემდეგ აუცილებლად უნდა ავიღოთ 2, რომელსაც ახატია გემისაჭე, მაგალითად აი ეს 2, სიტყვაზე ვთქვათ 1-2 და 1-3, ეს 2 ქალაქი აუცილებლად ჭირდება და შემდეგ კიდე 2-ს ვიღებთ რენდომზე, ნებისმიერ 2-ს. დანარჩენ ფაილები უკვე ჩვენ აღარ ჭირდება. შემდეგ ავჩეხავთ ამ ფაილებს და შევიყვანთ 4 ქალაქის ლოკაციაზე, რომელიც მოცემულია ბორდზე. პუერტო პლატა, სანტა დომინიგო, კართაგენა და პორტ როიალი. დანარჩენ ქალაქები აღჭირდება. შემდეგ ნახულობთ პრესტიჟის ბარათებს, ჩეხავთ და 4 შემოყავთ თამაში. იდეაში აი ზევით უნდა განლაგდეს ესენი, მაგრამ იქნება გამომდინარე, რომ აღარ გვეტევა კატში. უბრალოდ 4-ს გაჩვენებთ. ესენია პრესტიჟის ბარათები. აქედან 1 არის თავიდან ხილული, დანარჩენი 3 დაფარულია, თუმცა შეგიძლიათ თქვენი თამაში უფრო სტრატეგიული აღმოჩნდეს. შეგიძლიათ 4-ვე თავიდან გახსნათ, თუ არა და უბრალოდ რაუნდი როგავა, მე გახსნით მეორეს, მე მეორე რაუნდის ბოლოს მესამეს და მესამე რაუნდის ბოლოს მე-4-ს. ესენი არის
ლოკაციები, სადაც თქვენ შეგიძლიათ გაუშვათ თქვენი ხალხი და დამატებითი ქულები აიღოთ თამაშის ბოლოს. პლუს მოგცემთ თითოეული მათგანი გაძლევთ აი ამ გვირგვინის სინერგიის ტოკენს. სხვა ბარათები ამ თამაშის გვირგვინის ტოკენს არ გაძლევთ, მხოლოდ რამდენიმე ბარათია თამაში, რომელთაც შეგიძლიათ ნებისმიერ ტოკენი აიღოთ, შესაბამისად გვირგვინიც აიღოთ, თუ არა და აუცილებლად პრესტიჟის ბარათზე უნდა გაუშვათ თქვენი კაცუნა, რომ გვირგვინის სინერგიის ტოკენი აიღოთ. Ну დაუშვათ ახლა უბრალოდ დავტოვოთ ბაზილიკა ამ შემთხვევაში, დანარჩენი სამი ვითომ ვერ ხედავთ. ამის შემდეგ ვიღებთ აი ამ ჩვენ კარიერის ბარათებს, შეხავთ, ორ-ორს ურიგებთ თვითონ მოთამაშეს, დანარჩენებს ვაგდებთ. კარიერის ბარათები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი უნდა ავირჩიოთ და მეორე უნდა გადავაგდოთ და რომელსაც ავირჩევთ, იდეაში ის არის ჩვენი ასე ვთქვათ გიდი, იმიტომ რომ იმით უნდა ვიხემძღვანელოთ რაღაცეები ჩვენი პირადი დავალებები გვაქვს, რომელთა თუ შევასრულოთ, შესაბამისად ავიღებთ აი ამ ნიშნულებს. აქ განთავსდება სამი კაცუნა აი ამ გროვიდან და შესაბამისად თუ ჩვენ შევასრულებთ შესაბამის დავალებას, ვიღებთ ამ ქულებს და ამ ფულებს და კაცუნებს. ანუ ამ შემთხვევაში მაგალითად სამი ქვესი თუ მექნება შესრულებული, მივიღებ ორ ფულას და ორ ფულს და ერთ კაცუნას, ან თუ შემიძლია რომ ორ ქვესეც უკვე ეს გავაკეთო და ორი ფული ავიღო მხოლოდ. ეს უკვე ჩემზე დამოკიდებული, ანუ ჩემს მოთხოვნილებებზე ჭირდება ორი ფული სასწრაფოდ, თუ შემიძლია ერთი ქვესი შევასრულო და მერე გავაკეთო ეს. ამ შემთხვევაში ეს არის რომ 4 ან 5 აპგრეიდი უნდა მქონდეს გემზე გაკეთებული, რომ ეს ბონუსი მივიღო და ექსპლორატრექსზე უნდა მქონდეს გადალახული მეორე ან მესამე საზღვარი, რომ შესაბამისად ეს ბონუსები მივიღო და თუ მე სამივე შევასრულებ, შემიძლია კიდე დამატებით ესეც გამოვატრიალო, მერე უკვე ამას ვატრიალებ და ნუ უკვე ხარ ადმირალი, ასე ვთქვათ, თქვენი გემის. ანუ ეს კარიერის ბარათები თქვენი სახელმძღვანელო იქნება, საითკენ წახვიდეთ მოკლედ თამაშის განმავლობაში, საითკენ წაიყვანოთ თქვენი თამაში. Ну დაუშვათ ახლა ამ შემთხვევაში ამან აიჩია ზალის კარიერა, ანუ ზალაზე აქცენტირებული, ამან აიჩია თავგადასავლების კარიერა. შემდეგ ფულები გვირიგდება, ასევე როგორც ხედავთ, ჩვენი დიდი მიფლები განთავსებულია აი ამ სამკლევარის ტრექსზე, ისინი არიან ჩვენი მკლევარები და ისინი წავლენ და ივლიან, გამოიკვლიან მოკლედ ამ ჯუნგლებს. ხო, და ჩვენი გადარგასუნები არიან იდეაში ჩვენი მეზღვაურები, რომელსაც გამოვიყენებთ სხვადასხვა მიმართულებით. ეხლა აქედან ვიღებთ აი ამ დასიდან ვიღებთ 8 ბარათს ყველა ორივე მოთამაშე და შემდეგ 40 ბარათს გადავთ აქედან და ჩავჩეხავთ აი ამ დასტაში. და ეს დასტა იქნება მეორე უკვე ჩვენი სამუშაო დასტა. ხოლო აი ეს ბარათები, რომელსაც ქვევით ციფრები აწერია, ეს ბარათები შემოდეთ ყოველ შემთხვევაში, თუ ჩვენ ავირჩევთ შესაბამის სიუჟეტს, იქნება გამომდინარე, ჩვენ ახლა თამაშობთ მარტივ სიუჟეტს, აი ეს ბარათები არ შემოდიან, მაგრამ თუ ჩვენ ავირჩევთ 30-16-16-ს, როგორც ხედავთ, უნდა დავამატოთ ეს ბარათებიც თამაში 90-19-ამდე დანომრილი ბარათები. ეს ბარათები იმ 40 ბარათის სიაში არ შედის, ანუ ზევიდან ემატება კიდე. ეხლა ამ 8 ბარათიდან, რომელიც ჩვენ ავიღეთ ხელში, 4 ვიტოვეთ ხელში, ერთს დებ ჩვენი სათამაშო სივრცის წინ, რაც ნიშნავს იმას, რომ ესეთი ვამზადებთ მას გასაკეთებლად შემოსაყვანად თამაში და დანარჩენ სამს ვადისკარდებთ. იმის მიხედვით, რა არის ჩვენი სტრატეგია, რა გვინდა გავაკეთოთ, შევარჩევთ ბარათებს. ბარათების, ასე ვთქვათ, ქრესტომატია რო გავიაროთ, აქ გვიწერია მისი ღირებულება, ანუ 6 ფული ღირს და კაცუნა თუ გყავს აი აქ, უნდა ჩავსვათ მეორე ლოკაციაზე ბორდზე და შემდეგ მივიღებთ ამ ბარათს. ეს არის შიფილდერი, რომელიც გვაძლევს შესაბამის რაღაც ბონუსებს. ეს არის ეგრევე, ანუ ეჯეადი ბონუსი, რომელიც მოხდა თავიდანვე, ანუ ეს სინერგიის ტოკენი მოხდა და შემდეგ ეს ლურჯი ფონი გვეუბნება იმას, რომ თუ ჩვენ მივალთ მეორე ლოკაციაზე და გავჩერდებით და გამოვიყენებთ ჩვენი აგენტის ძალას, ასე ვთქვათ, მივიღებთ ერთ საბრძოლო ძალას და ერთი თავიწევით აქ, შემდეგ გავაკეთებთ ერთი გვალი დისკის მოხსნას ჩვენი გემიდან, ანუ გემის აპგრეიდს გავაკეთებთ და შემდეგ გავაკეთებთ ორი სოფლის ექშენს. ეს ქვეს ჰანტერიც იგივე არის, 7 ფული ერთი კაცი უბრალოდ უნდა გადავაგდოთ თამაშიდან, ანუ გავუშვათ აქ ჩვენს გროვაში და ეს გვაძლევს დამატებით ერთ კომპას და შემდეგ ხედავთ, რომ ეს წვანე ფონი ნიშნავს, რომ ფულის შემოსავლის ტრექსზე ავიწევით ორი ძევით, ანუ შესაბამისად დავდგებით 10-ზე, აი აქ, აი ამ 10-ზე დავდგებით და შესაბამისად რაუნდის ბოლოს, უბრალოდ შემდეგ რაუნდში დააწყეში მივიღებთ არა 8 ფულს, არამედ 10 ფულს და ეს გეუბნება, რომ თუ თქვენ გაქვთ კიდე აი ეს ღუზის სინერგიის ტოკენიო, კიდე დამატებით 2-ზე აიწიეთ ფული შემოსავალზე, რაც ცუდი არა რა თქმა უნდა. აი ეს მეზღვაური გეუბნება, რომ ყოველ თვესაც ბრძოლას დაიწყეთ, ერთით მოიმატეთ ნებისმიერ დროს თქვენი საბრძოლო ძალაო და ამასაც იგივე, უბრალოდ ამას უკვე სახლის ტოკენზე აქვს სინერგია და ესეთი რაღაცები ამოგვივიდა მოკლედ.
ასევე ბარათებს დააკვირდებით, რომ აქვს კიდე ორი აიკონი. ზედა აიკონი არის პროდუქტის ნიშანი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, რომ შესაბამისი პროდუქცია შეიტანოთ ამა თუ იმ პორტში, რაც მოგცეთ იმის საშუალებას, რომ თქვენი გემი კიდევ უფრო მეტად დააპგრეიდოთ. ან ქვედა ნიშანი, ეს არის სხვადასხვა თაგვადასავლის გაძლიერების ნიშანი, რომელიც შეიძლება გამოიყენოთ თქვენ სხვადასხვა ქვესტების შესასრულებლად. აი მაგალითად ხედავთ, რომ აი ამ ქვესტების შესასრულებლად ჭირდებათ ორი ჭობრიტი. ამ წუთში ახლა გვაქვს მხოლოდ ერთი ჭობრიტი. შეგვიძლია რომ აი ამ ლოკაციაზე რომ მოვალთ ეს ორი ბარათი გადავაგდოთ ორ ჭობრიტად და შესაბამისად ეს ქვესტი ჩვენ შესრულებული გვექნება. ეს არის ბარათების მოკლედ ქვესტომატი, ასე რომ ვთქვათ, დავუშვათ ეს სამი ბარათი ხელში დავიტოვეთ, ეს ბარათი მეოთხე ბარათიც ხელში დავიტოვეთ, ეს ბარათი მოსამზადებლად ჩავდებით და დაანჩენ სამი ბარათი გადავაგდეთ თამაშიდან. შემდეგ თამაში დაწყებამდე კიდე ერთ რამ უნდა გავაკეთოთ, უნდა გავხსნათ ჩვენი მარკეტი, ანუ 4 ბარათი ყოველთვის არის მარკეტში შემოსული, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ხელში. ანუ ხელში აღებული ბარათი, მომზადებული ბარათი და უკვე ნათამაშები ბარათი განსხვავდება ერთმანეთისგან. იმისთვის რომ ბარათი უნდა რომ ითამაშოთ, შემდეგ ის უნდა განათავსოთ თქვენ სათამაშო სივრცეში და ის გეძლევათ ასე ვთქვათ იმის ბონუსები. მომზადებული ბარათი არის იდება თქვენი პლაშეტის წინ და შეგიძლიათ სულ გქონდეთ 3 მომზადებული ბარათი, მეტი ვერ გექნებათ და ხელში შეგიძლიათ გქონდეთ 4 ბარათი სულ. ეს რაც შეეხებოდა თამაშის მოწყობას. პირველი მოთამაშე იდეაში არის ის, ვინც ბოლოს იყო გემზეო, ან ნავზე, ან კატერზე, რა მნიშვნელობა, თუ არა და უბრალოდ გააგორეთ კამათელი და შემდეგ თამაში უკვე იწყება. თუ თქვენ თამაშობთ კამპანიას, შესაბამისად კამპანიის ბარათები უნდა მოიღოთ, შეგიძლია დაპაუზებული კამპანია გააგრძელოთ, მოკლედ ძალიან ბევრი სხვადასხვა ვარიანტი შეგიძლიათ გააკეთოთ ამ თამაშის მოწყობისას. ანუ მიმდინარეობა თამაშისა არის ძალიან მარტივი. პირველი არის პირველი ფაზა, ასე თქვაც, გადაადგილება თქვენი გემებისა. შემდეგი ფაზა არის თავარი ექსჩეინჯის გაკეთება და შემდეგი ფაზა არის ბარათების აღება. ანუ სულ სამი ფაზისგან შედგება თქვენი ერთი სვლა. გადაადგილებისას თქვენი გემი შეგიძლიათ გადააგდოთ 1-დან 7 აი ამ გვალ ლოკაციამდე. ანუ 7-ამდე შეგიძლიათ გადააგდეთ. იმის მიხედვით რამდენად გადაადგილდებით, ეს განსაზღვრავს თქვენი ქმედებების ოდენობას. იმისთვის უკვე წარმოიდგინოთ რაზეა საუბარი, ავიღოთ player reference და მივყვეთ. ესე იგი, პირველი ფაზა არის ის, რომ გადააადგილეთ 1-დან 7-ამდე. მერე იმის მიხედვით, სად გადააგდეთ, სად დადექით, აკეთებთ შემდეგ ექსჩეინჯს. თუ ქალაქში მიხვედით, შეგიძლიათ შესაბამის პროდუქცია შეიტანოთ და დააპგრეიდოთ თქვენი გემი. ეხა ეს რას ნიშნავს? ანუ ქალაქები გამოირჩევა სოფლებისგან. აი ეს დიდი თაილები, სადაც ჩაიდო, ესენი არის ქალაქები. ანუ სულ თამაში გვაქვს 1 2 3 4 5 6 ქალაქი. შესაბამისად თუ ჩვენ გავშედით ქალაქის ლოკაციაზე, ჩვენ შეგვიძლია იმ ქალაქში არსებული მოთხოვნათა ვაკვაყოფილოთ და შევიტანოთ მაგალითად აი ეს კონკრეტული პროდუქცია. თუ ჩვენ შევიტანთ ამ პროდუქციას ჩვენი დარჩენილი 4 ბარათიდან, რომელიც ჩვენ დავიტოვეთ ხელში. თუ რომელიმე ემთხვევა და როგორც ხედავთ, ემთხვევა. აი მაგალითად ეს ბარათი, ხო? ჩვენ შეგვიძლია და ეს ბარათი გადავაგდოთ. ანუ შევიტანთ ეს პროდუქცია აქ და ჩვენი ბორდიდან რომელიც გვიჩევნია, რომელიც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამ წუთში, რომ პირველად გამოვითაროთ. მოხსნათ გვარი ფიგურა და შევიტანოთ შესაბამის ლოკაციაზე. დავუშვათ აი ეს მოხსენით და შევიტანეთ შესაბამის ლოკაციაზე აქ. როგორც ხედავთ, სანტიაგოში 4 ადგილია და მიუხედავად იმისა, ორი თამაშობთ თუ სამი თამაშობთ, შეზღუდული არ არის ოდენობა, მაგრამ სხვა ქალაქებში არის თითოეულ ადგილი. ხედავთ? ანუ აი აქ თუ ვინმე შეგასწრებთ და შეიტანს უკვე სიმინც, დანჯე მოთამაშეები ამას ვეღარ გააკეთებენ. მარაკაიბოც მაგიტო შეიცვალა და 4 მოთამაშეზე აი ამ თაილით, რომ ერთი შანსია მხოლოდ, ისეთ შემთხვევაში ორი შანსი იქნებოდა. ამის შემდეგ გააკეთებთ იმ მოქმედებას, რომელიც ხატია შესაბამის ქალაქზე. მაგალითად აი აქ სანტიაგოში აიყვანეთ ერთ დამატებითი კაცუნაო თქვენი გროვიდან, ანუ აქედან დავემატეთ ერთ კაცს და შემდეგ განახორციელეთ ერთი სოფლის ექსჩენჯი. სოფლის ექსჩენჯი შეიძლება იყოს შემდეგი. 1. იყიდო ბარათი თქვენი ხელიდან ან მომსამზადებელი ადგილიდან შესაბამისად ბარათს ყიდულობთ. მეორე შეგიძლიათ 1 ფული აიღოთ უბრალოდ და შემდეგ შეგიძლიათ გადააგდოთ ყველა ბარათი, რომელიც ხელში გაქვთ და აიღოთ 2 ფული. ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ, რომ თქვენ სვლაზე ნებისმიერ დროს, ანუ ფრი ექსჩენჯად შეგიძლიათ მოამზადოთ ბარათი ხელიდან და შემდეგ გადაყაროთ თქვენ ბარათები სოფლის ექსჩენჯზე, რომელიც აქ ჭირდებოდა და 2 ფული აიღოთ. ეს ექსჩენჯი შეგიძლიათ გააკეთოთ რამდენჯერაც გინდათ იმდენჯერ. ანუ იმის მიხედვით რამდენი სოფლის ექსჩენჯი გაქვთ, შესაბამისად შეგიძლიათ გააკეთოთ გაიმეორო. ანუ შეგიძლიათ თუ გაქვთ 3 სოფლის ექსჩენჯი, 3 ფული აიღოთ.
ან სამი ბარათი იყიდოთ, ან ორი ფული აიღოთ და მეორე კარტები გადაყაროთ კიდე და კიდე ორი ფული აიღოთ. გააჩნია როგორც თქვენ კიდათ მოკლეთ. ეს არის სოფრის ექშენი. იმის მიხედვით, ჩაულებრივ, ეხა ამ შემთხვევაში სანტიაგო გეუბნებოდა რომ ერთი სოფრის ექშენი გააკეთეო, მაგრამ ჩაულებრივ ესა გადავადგილდებით არ შევად ქალაქში ან ქუესზე ან სხვა რამეზე. მაშინ იმის მიხედვით რამდენი გადავადგილდით, გვაქვს სოფრის ექშენების ოდენობა. ანუ თუ 7 გადავადგილდით 3 სოფრის ექშენი, თუ 4-ით 2 სოფრის ექშენი, თუ 1-ით 1 სოფრის ექშენი. შესაბამისად, სანტიაგოში სოფრის ექშენიც ვაკეთებთ იმიტომ რომ ეს ქალაქი გვეუბნება მაგას. მაგრამ აი რა, თუ გავჩერდებოდით ჩვენ მაგალითად პორტო პლატაში, უბრალოდ მოიმატებდით ერთ სამხედრო ძალას და ერთი დავააპგრეიდებდით ჩვენს გემს. ამიტომ თქვენი მოძრაობა ძალიან კარგად უნდა განსაზღვროთ. და იმის მერე რაც ვიმოძრავეთ, მივედით შესაბამის ლოკაციაზე და იმ ლოკაციის შესაბამის ექშენებს ვაკეთებთ. ანუ main ექშენი შეიძლება იყოს თუ ქალაქში შევდივართ, შეტანა ამის და მერე ქალაქის ექშენების გაკეთება, ან ქუესტის შესრულება, თუ ქუესტის ლოკაციაზე მოხვდით, შესაბამისად აი აქ. ან შეგვიძლია თუ ჩასმოვიყოს უკვე ასისტენტი, აი წეხარ რო თქვით მოკლედ ასისტენტი ჩასმის შემთხვევაში, აი მაგალითად იგივე აი ეს ბარათი, ეს რომ 18 ლოკაციაზე მიდის, შეგვიძლია თუ 18 ლოკაციაზე გავჩერდებით, მივიღოთ ერთი გავლენა, ანუ ერთი ბანერი, ერთ ბანერზე ავიწოთ რომელ ნაციაზე გვინდა იქ და შემდეგ გავაკეთოთ ორი სოფლის ექშენი. ამასაც რა თქმა უნდა დავაბრუნებით მაგ ბანერების და გავლენების თემას, უბრალოდ აგიხსენეთ რა ზე იყო საუბარი. ანუ აი ესენი არის main ექშენები. ქალაქი და ქალაქის ექშენები, სოფლის ექშენები თუ ქალაქში ან შევედით, ან ქუესტი, ან ასისტენტის გამოყენება. ანუ ერთდროულად არ შეგვიძლია გავაკეთოთ ქუესტი და მეორე კიდე სოფლის ექშენი. ეს გაითვალისწინეთ. ნებისმიერ დროს შეგიძლია თუ რაღაც მოთხოვნები შეასრულოთ, ეს მოქმედებები გააკეთოთ ნებისმიერ დროს. ანუ ესეც და კარტების მომზადებაც არის ფრი ექშენი, როცა გინდათ მაშინ გააკეთოთ. გინდათ დროს, გინდათ მდე, გინდათ შემდეგ. ამის შემდეგ უკვე როცა ვითამაშოთ ყველაფერი, ვიღებთ ბარათებს, ავდივართ იმდენ ბარათზე, რამდენიც გვაკლია, ანუ 4 შემთხვევაში რამდენი ვითამაშოთ ავდივართ 4-ზე. ამ შემთხვევაში ერთი კარტი გადავაგდეთ და კიდე ერთი კარტი უნდა ავიღოთ, ოღონდ კარტების აღების დროს ან ბლაინდზე ვიღებთ დასტიდან პიდაპი, ანუ უფასოდ, ან აი ამ მაკეტიდან ვიღებთ ნებისმიერ ბარათს და ვიღებთ ერთ ფულს. თითო ბარათზე თითო ფულს შესაბამისად. ეს არის სულ ჩვენი მოძრაობა. ანუ შესაბამისად, თქვენ ალბათ მიხვდით, რომ ძალიან მარტივად შეიძლება, რომ წრე ისე შემოვიბინო თელ ბორც, რომ სულ სამი ექშენი გააკეთო, იმიტომ რომ სულ არის 20 ლოკაცია. თუმცა ინიც თუ გინდათ, რომ რაღაც ცოტა კულები აიგრებოთ, მე არ გიჩერდით, რომ ბევრი იბინოთ. მაგრამ რა თქმა უნდა, სამი სოფლის ექშენი ძალიან მიმზიდველად გამოიყურება, თუ რა თქმა უნდა, ამის საშუალება გაქვთ. ეხლა გადავხედოთ ჩვენს გეიმის აპგრეიდებს, რომელი რას გვაძლევს, მოკლედ რომ ვთქვათ, თუ აი ამას მოვაშორებთ, ბოლომდე 6 კარტის აყვანაში აღება შეგველება. თუ აი ამას მოვაშორებთ, ეს არის დამატებითი სოფლის ექშენი, რომელიც ჩვენ სოფლის ექშენების გაკეთებით რომ შეგვიძლია გავაკეთოთ, ანუ ეს არის ერთი სამხედრო ძალის მომატება და ერთი ფული. და თუ ჩვენ ამასაც მოვაშორებთ, მაშინ როცა ამას ვაკეთებთ, შეგვიძლია მერე სამი ერთნაირი პროდუქტის მაჩვენებელი ბარათი გადავაგდოთ. ამ შემთხვევაში აი ეს ბარათები, სამი ერთნაირი პროდუქტის მაჩვენებელი ბარათი გადავაგდოთ, მივიღოთ ორი ქულა და ორი ფული. თუ ჩვენ გავხსნით აი ამ ლოკაციას, მაშინ ჩვენ შეგვიძლია რომ ანუ შეგვიმციდა მოკლედ მოძრაობის ოდენობა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ბორძო იმოძრაოთ, ანუ შესაბამისად თუ გქონდა 1 4 და 7, ამ შემთხვევაში გვექნება 1 2 და 5 და შესაბამისად რა თქმა უნდა ასე მოძრაობა გაცილებით უფრო მეტ საშუალებას მოხდეთ იმისა, რომ მეტი შენები გააკეთოთ და უფრო გაგრძელდეს და გაიწეროს თამაში. თუ ამას მოხსნით, აი ამ ზამას მოხსნით, ეს არის დამატებითი სამხედრო ექშენი, რომელზეც გადავა ცოტა ხანში. თუ ამას მოხსნით, ეს შეგვიძლია, ნუ დავა სამი ქულა ჩაულებრივი და კიდე როცა მარკეტიდან იღებ ბარათებს აღარ მოგიწევთ ფულის გადახდა, ეს სამი ქულა, ეს 6 ქულა, შესაბამისად ჯერ 3 უნდა გახსნათ, რომ მე 6-ზე გადახვიდეთ, ეს 5 ფულია ერთჯერადად. ეს იმ შემთხვევაში შეგვიძლია მოხსნა თუ 4 აპგრეიდი უკვე გაკეთებული და მაშინ კიდე ერთი სოფლის ექშენი ჩაგერთვებათ, რომელიც ნიშნავს, რომ შეგვიძლია ლოკაცია სადაც გემი ყავთ, შეგვიძლია ჩასვათ ერთი რომელიმე ნაციის კუბიკი, თუ უკვე ჩასმული არ არის და შესაბამისად მიიღოთ იმ ნაციის ბანერით გადაწევა ერთი და ერთი ფული. ეს არის ერთჯერადი მოქმედება, რომელიც თქვენ შეგვიძლია როცა ამას გაახსნით, ან სამით მოძრაოთ კლევარი ტრექსზე, ან მიიღოთ 4 ფული და 4 ფულა, ან ეს მესამე ნიშნავს, რომ თობლივად ბანერიდან ბანერზე გადახდეთ. აი მაგალითად ნახეთ, იმისთვის რომ აი ამ წითელი ბანერიდან შემდეგ წითელ ბანერზე გადახდეთ, უნდა გადაიაროთ 3 გადასვლა უნდა გააკეთოთ და ამ შემთხვევაში უბრალოდ ერთი წითელი ბანერიდან შემდეგ წითელ ბანერზე გადახდებოდით. ეს ნიშნავს ამას. და თუ 6 გვაქვს გახსნილი, შეგვიძლია აი ეს 10 ქულიანი მოგებაც გახსნა და დააპგრეიდოთ. მოკლედ ესენი არის თქვენს გემზე არსებული აპგრეიდები, რომელიც თქვენ შეგვიძლია ხმნათ.
ეხლა გადავიდეთ ბზოლაზე. თუ თქვენ გიწევთ ბზოლა, ბზოლის ლოკაცია გვაქვს მარაკაიბოში, როგორც ხედავთ, აი ეს ნიშანი არის ბზოლა და ბზოლის ლოკაცია გვაქვს აი აქ რაუნდის დასრულების ლოკაციას, ანუ მეოცე ლოკაციას. მეოცე ლოკაცია გვაძლევს ან ბზოლის საშუალებას, ან ორი გადაადგილების საშუალებას მკვლევარის ტრექსზე. ეხლა რავშობთ ბზოლისას. ბზოლამდე თუ რამე გვაძლევს ძალას ან ასე შემდეგ ვაკეთებთ იმას, ამ შემთხვევაში მაგალითად აი სეილერი მოგწონდა ბზოლამდე 1 ძალას, ეგრევე და 1 ძალა დაიმატებით თქვენს გემის ბორდზე და შემდეგ ვაკეთებთ იმას, რომ ვიღებთ აი ამ ტაილს და ვნახულობთ, რომ თუ თქვენ აიჩევდით საფრანგეთს მინუს 2 ფული ღირს, ეს მაგრამ 6 ძალა გეკნებოდათ, თუ თქვენ აიჩევდით ესპანეთს 4 ძალა და თუ თქვენ აიჩევდით ინგლისს 2 ძალა, მაგრამ 2 ფულაც. და თან თუ ვინი არის პირველ ადგილზე ბორდზე, ან ვისაც ყველაზე მეტი კუბიკი ყავს შეყვანილი, იმისთვის ეს ბზოლა იქნებოდა მინუს 2 ძალიანი. ანუ თუ თქვენ აიჩევდით მაგალითად საფრანგეთს თუ ეკნებოდა ყველაზე მეტი კუბიკი შემოყვანილი, აი დავუშვათ ასე. დავუშვათ ხო? ეხლა ამ შემთხვევაში საფრანგეთია მხოლოდ, შესაბამისად პირველ ადგილზე საფრანგეთი არის. საფრანგეთს თუ აიჩევდი, 2 ფულსაც გადავაგდებდი და ამ 6-ს მოაგდებოდა კიდე 2. ხო, ბუნებრივია, ახლა არ ვიჩევ საფრანგეთს, მოდი გადავწყვალაზე ოპტიმალურად, ჩვენთვის არის ესპანეთის არჩევა, ავირჩიოთ რომ ესპანეთის ხარეს ვივიწვით. ანუ პლუს 4 გვაქვს ჩვენ ბზოლაში. პლუს კიდე გვაქვს აი აქ 2. ანუ სულ გვაქვს 6 სამხედრო ძალა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგრამ უნდა გაითვალისწინოთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვივიწვით კონკრეტულად ესპანეთის ხარეს. ეხლა უნდა დავხედოთ ჩვენს გემის ბორდს და ვნახულობთ რა სამხედრო მოქმედებები შეგვიძლია გავაკეთოთ. თავიდან სანამ ეს დააპგრეიდებული არა გვაქვს, შეგვიძლია გავაკეთოთ მხოლოდ 2 სახადო მოქმედება. პირველ შემთხვევაში შეგვიძლია დავხარჯოთ 2 ძალა და მივიღოთ 1 ბანერი იმ ქვეყნისა, რომელიც ხარესაც ვიბძვით, ან დავხარჯოთ 5 ძალა და მივიღოთ 2 ბანერი. ანუ 2-ს ვერ გავაკეთებთ. და შემდეგ ქვევით დავხარჯოთ 4 ძალა, მივიღოთ 1 ბანერი, რომელიც იმ ქვეყნისა, რომელიც ხარესაც ვიბძვით და ავიღოთ 1 კუბიკი შესაბამისად და ჩავსვათ ქალაქში, ქალაქის ლოკაციაზე. ქალაქის ლოკაციები არის აი ეს ლოკაციები, სადაც დროშებია მოკლედ ჩადებული და შესაბამისად იმ დროშის ადგილზე თუ ჩავსვათ, მივიღებთ იმ ქულას თუ ფულს, რომელიც იქ დახატულია. და მეორე ვარიანტია, რომ თუ უკვე ვინმესი დევს ამ შემთხვევაში საფრანგეთის საუშოთ, ხო, მაშინ შეგვიძლია ის გადავაგდოთ ის კუბიკი და ჩვენ ჩავსვათ. მოდი დავუშვათ, ჩვენ არ გვინდა რომ საფრანგეთი იყოს პირველ ადგილზე, ესპანეთს ვაწვევით. შესაბამისად ვაკეთეთ 6 ძალიანს, აქ ochonda 4, აქ 2 დავიკეთეთ, ეს ჩამოვედით 2-ზე. ავიღეთ ესპანეთის კუბი, დავუშვათ ეს იყო აი აქ. და ახლა 6-იანს ვაკეთებთ, გადავაგდეთ საფრანგეთს, საფრანგეთი წავიდა, არ დაბრუნდა ზევით. შევიყვანეთ ესპანეთის და ავიღეთ 4 ფული. პლუს ესპანეთის ბანერებზე გადავიციეთ 1-ით. იმას რა მნიშვნელობა აქვს იქ ბანერებზე გადაწევას? მაგას სკორინგზე მოგახსენებთ, ახლა ამას აზრი არ აქვს, უბრალოდ ჩვენ ეცოლა მოურჩიც და ამით დავასრულოთ. შეგვიძლია კიდე აი ეს ექშენიც გავაკეთოთ, ზედა ექშენი, იმიტომ რომ ჩვენ ქვე გავაკეთეთ ქვედა ექშენი, 6-იანი გავაკეთეთ, შეგვიძლია ეს 2-იანი გავაკეთოთ. ამისთვის შემიძლია 2 კაცს გადავაგდო და კიდე 1 ბანერი ავიღო აი აქ. აი ეს. ეს რა თქმა უნდა ოფშენელი. ანუ ორივე ექშენი შეგიძლია გააკეთოთ, მაგრამ ირჩევთ ან მარცხენა მხარეს, ან მარჯვენა მხარეს. მას შემდეგ რაც გაგეხსნებათ ეს ექშენიც, ეს გეუბნებათ რომ სოფელში შეგიძლია ჩასვლათ, არა ქალაქში, არამედ სოფელში შეგიძლია ჩასვლათ და თუ იქ ყავთ თქვენი ასისტენტი უკვე გაშვებული აი ეს ტიპები. აი ეს ტიპები უკვე გაშვებული, თუ თქვენს ტიპთან ჩასვლამთ, შესაბამის კუბიკს მიიღებთ 3 ფულს, თუ სხვასთან ჩასვლამთ მიიღებთ 1 ფულს. ამიტომ ასაც მნიშვნელობა აქვს. ეს არის ბზოლა. ეხლა რა შეიძლება ქვესტის შესრულება, ქვესტის შესრულებაზე უკვე თქვით, უბრალოდ რა ბონუსებს გვაძლევს ეს ქვესტები. აქ ხედავთ რომ რამდენი კომპასიც გაქვთო, იმდენი 2 ფული და პლუს კაცუნა დაიმატეთ. კომპასი გაქვთ თავიდან 1 ჩვეულებრივ, მაგრამ თუ თქვენ ყავთ აი ეს ბარათი თქვენთან, მაშინ კიდე 1 კომპასი მოგცათ ამ პატივცემულმა ქვესტთან თერმა და შესაბამისად მივიღებთ 4 ფულს. შემდეგ ვიღებთ შესაბამის ქვესტის ტაილს, რომელიც ჩვენ შევასრულეთ და ვდებთ აი ამ ჩვენს განძების შესანახ ადგილზე, ასე ვთქვათ, საგანძურში და როგორც კი აი აქ მე-4-ის ჩასვლა 3 ქულას მივიღებთ და მე-5-ზე 2 ქულას და ყოველ შემდეგზე კიდე 2-2 ქულას. თუ ჩვენ ბორდის მოძრაობ ბორდზე მოძრაობისას ჩვენ შეყვანილ აგენტს გადავახტებით, ანუ არ გამოვიყენებთ მის ძალას, 2 ქულა არის ეგეს გაითვალისწინეთ. ანუ თუ ძალას არ გამოვიყენებთ აგენტისას და გადავახტებით 2 ქულა არის.
მოკლედ რა ვთქვათ, კლევარის ტრეკზე რა ხდება, თქვენ თუ როცა მოძრაობთ კლევარის ტრეკზე, შეგიძლიათ იმოძრაოთ იმდენით რამდენი საშუალებას გაქვთ, მაგალითად, თუ თქვენ მოხვათ აი სანტა დომინიკოში, აი აქ გეუბნებათ რომ ორით იმოძრავეთო, მაგრამ ეს აუცილებელი არის რომ ორით გადახვიდეთ უეჭველი, შეგიძლიათ 2-მდე გადახვიდეთ. შესაბამისად, შეგიძლიათ 3 ფული აიღოთ, არა 2 ფულა, ეს თქვენზე იქნება დამოკიდებული თავიდან ბოლომდე. მაგის მოძრაობასაც გვიზდის რაღაც-რაღაც ბარათები, მაგალითად, აი ეს გზამკვლევის პარათი, პიონერი რომელსაც აწერია, გვიზდით კიდე მოძრაობას, ნებისმიერ თუდესაც მოძრაობს კლავარის ტრეკზე. ხედავთ რომ 3 საზღვარი აქვს, აი ამ პირველ საზღვარს როცა გაივლის ნებისმიერ მოთამაშე, 3 პანელით შეუძლია გადაიწიოს ერთ-ერთ რომელიმე ნაციაზე. მეორე საზღვარზე გადამხდარი მოთამაშე მიიღებს 4 ქულას, მეორე მიიღებს 2 ქულას და მესამე საზღვარზე იგივენაირად პირველ მოთამაშე მიიღებს 4 ქულას, მეორე და ყოველ შემდეგი მიიღებს 2 ქულას. შემდეგ აი აქ ბოლოს თუ გახვალთ, პირველ მოთამაშე მის ბოლოში გავა, მიიღებს 10 ქულას და პირველ პლუს 1 სოფლის ექშენს, რომელსაც მომენტალურად განახორციელებს. ეს რაც შეეხება და ქვესტებს. ასიდან ეს ექშენებს უკვე ვისაუბრეთ და დაგვრჩა როგორ თავდება რაუნდი ეს გასახირველი და ასევე რა თქმა უნდა ქულების დაწერის თემა. როგორც კი მოთამაშე მივა აი აქ მეოცეზე, ეს წითელი ხელი ნიშნავს იმას, რომ ის უნდა გაჩერდეს, რამდენი მოძრაობა უნდა ქონდეს დარჩენილი, იქ თავდება მისი მოძრაობები და აკეთებს იმ ორი ექშენიდან ერთ-ერთს. შემდეგ ყველა მოთამაშეს აქ დარჩენილი კიდე ერთი მოძრაობა, ან ყველა დანარჩენი მოთამაშე კიდე ერთხელი მოძრაობს, მისი მიხედავთ ვინ იყო პირველი და ვინ იყო ბოლო, არ აღნიშნავ მაგას. ყველა ითამაშებს კიდე ერთხელ და იმის შემდეგ, როცა მოვა ისე ამწვანე მოთამაშის სვლა, დამთავრდება რაუნდი, ის გადმოვა აი აქ, დაიწერს 3 ქულას, პირველი 3 რაუნდი ყოველთვის გადმოდის პირდაპირ აი ესე, აი ეს 1-3 მაგას აღნიშნავს უბრალოდ. ხოლო მეოთხე რაუნდის შემთხვევაში ის გადავა ჯერ 21 ბეზე, შესაბამისად კიდე ერთი ექშენი ექნება ყველა მოთამაშეს და შემდეგ გადავა 22-22-ზე და იქ დამთავრდება რაუნდი. როგორც კი რაუნდი თავდება, იწყება ყველა მოთამაშისთვის აი ეს ფაზა. ხე რაუნდის შემთხვევაში აი ეს ფაზა. პირველი და მესამე რაუნდის შემთხვევაში აი ეს ფაზა. ეხლა გავყვეთ. პირველი ნიშანი რაც ნიშნავს, რომ შეგვიძლია ვიყიდოთ ერთი ბარათი ხეიდან მოსამზადებელი გროვიდან, ან თუ ვერ ვაკეთებთ ამას, მივიღებთ 2 ქულას. შემდეგ წვანე სიტყვა ნიშნავს იმას, რომ ვიღებთ იმდენ ფულს, ამდენზეც ვართ შემოსავლის ტრეკზე, აი აქ და იმდენ ქულას, ამდენზეც ვართ ქულების ტრეკზე. ქულების შემოსავლის ტრეკზე უბრალოდ. შემდეგ გათავისუფლებთ ბორდს აი ამ ხის ოვალებისგან და შემდეგ მარკეტში არსებულ 4 ბარათს ვაგდებთ და ახალი 4 შემოვყავს. ამის შემდეგ თუ გამოუტრიალებელი გვაქვს პრესტიჟის ბარათები, გამოვატრიალებთ ახალ პრესტიჟის ბარათს. აი ბარათებზე საუბარი. შემდეგ თუ სტორის მიყვებით, შემდეგ სტორის გადა გამოვიღებთ და შემდეგ უკვე ყველა გემს დავაბრუნებთ ჰავანაში ისევ, რადგან დავიწყოთ თავიდან მეორე რაუნდი. ეს არის სულ მოკლედ რაუნდების მიმდინარეობა. ეხლა დაგვრჩა ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, აი ეს გავლენის ტრეკი. თამაშის ბოლოს, როგორც ხედავთ, ქულებს გვაძლევს ძალიან ბევრი რამ. ერთი, რა თქმა უნდა, რამდენზე ვართ ქულაში, შემდეგ ბარათებს ყველას აქვს თავისი ქულები. აი ესენი. ამასთან ერთად თამაშის ბოლოს, რა თქმა უნდა, ფულებს აღარ ვიღებთ, უბრალოდ სადაც ვართ ასული, აი ამ შემოსავლის ტრეკზე იმდენ ქულას ავიღებთ, ანუ თუ ვართ მაგალითად 22 ფულს თუ ვიღებთ, აქამდე ეხლა ავიღებთ 4 ქულას. შემდეგ ქულებს გვაძლევს პრესტიჟის ბარათები, თუ ჩვენ შეყვანილი ვართ ჩვენი კაცუნები შესაბამის პრესტიჟის ბარათებზე, მაგალითად ეს ბაზილიკა გვეუბნება რომ ну პირველ რიგში ვა აქ 2 ქულას აიღებს და მეორე უკვე რამდენი ასისტენტი წავს ბორდზე, იმდენი 4 ქულაო, მაქსიმუმ შეიძლება 16 ქულაზე ახვიდეთ ამ ბარათის თამაშის შემთხვევაში. ამის შემდეგ ქულებს ვიწერთ უკვე აი ამ ბანერების მიხედვით. ეხლა პირველ რიგში ქულებს ვიწერთ იმის მიხედვით, რომელ ნაციაზე ვინ უფრო მაღლა დგას. ანუ ამ შემთხვევაში, საფრანგეთის შემთხვევაში დაიწერდა მწვანე მოთამაშე 3 ქულას, იმიტომ რომ ის დგას ყველაზე მაღლა. ესპანეთის შემთხვევაში ლურჯი მოთამაშე დაიწერდა 3 ქულას, იმიტომ რომ ის დგას ყველაზე მაღლა და ინგლისის შემთხვევაში 3 ქულას დაიწერდა მწვანე მოთამაშე, იმიტომ რომ ის დგას ყველაზე მაღლა. მაგრამ ამის შემდეგ დამატებით კიდე ხდება ის, რომ ნახულობთ ვის უფრო მეტი ძალა აქვს ბორდზე. ну, როგორ ვთქვით, ამ შემთხვევაში ინგლისს ასარტო არ აკძალა, საფრანგეთს 1 აქვს და ესპანეთს რომ მეტი ყავს შეყვანილი. მაგრამ მოდიფაიერები 3 ქულარი გახსნილი აქვს და 1 საფრანგეთზე. ვისაც უფრო მეტი ყავს შეყვანილი, იმას ემატება კიდე 2 მოდიფაიერი და 1 ემატება მეორე ადგილისას. ანუ საფრანგეთი ამ შემთხვევაში იქნება 2, ესპანეთი იქნება 5. ეხლა ესპანეთზე ვინც რომელ ბანერზე დგას, შესაბამისად ქვევით აწერია
გამრავლების ნიშანი, ანუ აი 3x8 წერია, ეს ნიშნავს რომ ამ შემთხვევაში რახან დაუშვათ აქ არის ასული ლურჯი, ამ შემთხვევაში ლურჯი 4-ს გამრავლებდა 2 პლუს 3 5-ზე, ანუ 4 ქულას აიწერდა ლურჯი, იმიტომ რომ 4 ჯერ x-ი არის და modifier რამდენიც არის იმას რავლდება და ეს მანე დაიწერდა 3 ჯერ 5, ანუ 15-ს. ინგლის შემთხვევაში ვერცეთ ვერაფერს ვერ დაიწერდა, იმიტომ რომ საერთოდ არ აღარ შეყვანილი, ნუ ასეთ რაღაც არ ხდება, მაგრამ ნუ რო გაიგო თქვენ ახლა უბრალოდ მაგალითისთვის. და საფრანგეთის შემთხვევაში ლურჯი დაიწერდა 4 ჯერ 2-ს და ტვენი დაიწერდა 5 ჯერ 2-ს. აი ამიტომ ზუსტად. აი ეს გავლენები ზუსტად ამ ორი ქულის დაწერის მომენტს განსაზღვრავს ერთმანეთის განმავლობაში და შეიძლება ძალიან ბევრ ქულებზე ახვედეთ, იმიტომ რომ ესენი შეიძლება ბოლომდე შეიყვანოთ თამაშეებმა და ახაც ბოლომდე ახვიდეთ და ეს კიდე მომენტია, რომ ყოველთვის შესაძაც გახვედით უკვე ბოლოში და კიდე გავლენას ვიმატებთ, ორი ქულა არის და ახაც თუ გახვედით ბოლოში და კიდე შემოსავლას იმატებთ, კიდე ქულები არის და შესაბამისად ეგენ გაითვალისწინეთ. ოღონდ ერთი რამე გაითვალისწინეთ კიდე, თუ აი ამ შემთხვევაში ინგლისის მოძრობილი აქვს 1 კუბიკი, რომელიც სრულად ჩანს და 1 კუბიკი ნახევრად ფარავს შესაბამის მეორე მოდიფაიერს, ამიტომ ის მოდიფაიერი არ იმუშავებდა, შესაბამისად მარტო 1 ექნებოდა ინგლისის ზალა. და კიდე ერთი რაღაც, თქვენ ხედავთ რომ აი აქეთ ჩახვალთ ბოლომდე, თუ 20 ჩახვალეთ, მე ავტომატურად დაიწერთ 20 ქულას ეგრევე და ახლა ისევ ზევი დაждდებით თავს, ნუ ეჯერა და დაიწერთ 20 ქულას, იმისთვის რომ ზედმეტი კონფუზია შემოიტანოთ თამაში. იმედი მაქვს ყველაფერი კარგად აღიხსენით, თუ რამე კითხვები დაგჭირდათ ძალიან გთხოვთ მომწერეთ, იმიტომ რომ საკმაოდ კომპლექსური თამაშია, ერთი შეხედვით ასე ჩანს, მაგრამ როცა ერთხელ ითამაშებთ, ორჯერ ითამაშებთ, უკვე ძალიან მარტივად მიდის ყველაფერი. ეს იყო სულ მარაკაიბო. ეხლა რამდენიც თქვით, ჩემს ასე გეტყვით, როდესაც ითამაშ პირველ ითამაშეთ, ძალიან არ მოგვეწონა ის, რომ 7 მოძრაობით გარბოდი თელ ბორდზე და რეალურად ძალიან მალე მორჩა თამაში ისე, რომ ვერცეთმა ვერაფერი ვერ ვქენი და ძალიან ცოტა ქულები დაიწერეთ და ამ თამაშში, ასე თამაში, სადაც ძალიან კარგი ნახატებია, სადაც ძალიან კარგი თემატურობით შემოდის, ძალიან ბევრი რაღაცები შეგიძლიათ დააწყოთ და დიდი ძრავა გააკეთოთ, ამ თამაშის მალე დამთავრება სამწუხაროდ არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მინუსი, რაც ამ თამაშს აქვს. ზოგადად, პატრიციამ ფიცერს აქვს ეს მიმართულება, რომ რეისები აქვს ჩადებული თავის თამაშებში, რაც მიპირდათ არ მომწონს. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ, მოვიფიქრეთ, ნუ ჰოუმ რული, ასე თქვა, გავაჰოუმ რულეთ, რომ შეგიძლიათ, რომ აი მაგალითად 1 4-ის და 7-ის ნაცვლად იბინოთ 1 3 და 5-ით და შესაბამისი ექშენები გააკეთოთ. და როდესაც დააპგრეიდეთ, მე იგი უკვე იბინოთ 1 2 და 4-ით. შესაბამისად, ასე უფრო მარტივია, ასე უფრო ბევრ ქულებს იღებთ, ასე უფრო ბევრი რამე შეგიძლიათ მოასწროთ და ასე უფრო სახალისოა თამაში, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, თუ თქვენს თამაშებში მოგწონთ ის, რომ კარგად, ანუ კარგად მოძლიერდეთ, კარგი ძრავა აწყოთ და აი ბედნიერად იგრძნოთ თავი, მაშინ გიჩერდოთ თქვენს ასე ითამაშოთ ეს თამაში. თორემ მაგრამ მეორე შემთხვევაში თუ თქვენ უფრო გიზიდავთ, ასე ვთქვათ, დასწრებაზე თამაში, ბეისები, უცებ მოსწრება, გააცრება, ჩასწრება რაღაცეები და მნიშვნელობა არ აქვს რეალურად რაბარათები გეკნებათ და თავარია მოიგოთ, მაშინ რა თქმა უნდა შეგიძლიათ ითამაშოთ. ჩაოლებრივ წესებით, მაგრამ ჩემპირადად გამოცდილებას გეუბნებით, რა თქმა უნდა. ძალიან გამიკვირდა, რომ ეს თამაში ვერ მოხვდა ნომინანტებში, თუმცა ალბათ ისევ და ისევ კომპლექსურობის გამო ვერ მოხვდა და ზუსტად ჩემი აზრით ისევ და ისევ იმიტომ ვერ მოხვდა, რომ აი არნაქს მაგალითად არა აქვს ეს დაწრების თემა და ალიკა გამასწრა და ასე შემდეგ, ყველა აკეთებს თავის საქმეს და ევროგეიმები მაგითი გამოირჩევა, რომ არ იყო რაღაც სიბილზე თამაში არ უნდა უწოდოთ და ზოგადად თამაში უნდა გაძლიერდეთ იმის შესაძლებლობას, რომ თქვენი პოტენციალი მაქსიმალურად გამოავლინოთ. რა თქმა უნდა, რეის თამაშებს თავისი მოყვარულები ყავთ, მე მათრიგებში არ შევდივარ, მაგრამ თუ თქვენ შედიხართ ეს თამაში მოგეწონებათ. თუ თქვენ არ შედიხართ რეის თამაშებში, მაშინ გირჩევთ გამოიყენოთ ჩვენი ჰოუმ რული და ეს თამაში თქვენ ძალიან ძალიან მოგეწონებათ. სულ ეს იყო მარაკაიბო, იმედია მოგეწონათ. თუ კიდე ერთხელ გეუბნებით, თუ კითხვები გაქვთ, გამოუშვით აუცილებლად, ვეცდები რომ დეტალურად გავიარო ყველაფერი და მანამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები.